რადიოს ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. თაგი ბრუნდით თბილისში იყო ურთიერთობა რუსა შენგელიასთან ერთად. როგორც ყოველთვის ჩვენი რუსა ჩვენთან არის საინტერესო ამბები. გამარჯობათ. რუსაც აქ არის მშვენიერი ამბავი. ესა დრო იმდენად სწრაფად გარბის, რომ მოდით აიცხოთ ხოლმე. ეს ახალი ახალია? არა, არა, ის უცხოა. უი, დღეს წვემა გამოცხადებული მაქვს. აჰა. ეს მოკლედ ვინც არის ის მიშასთან რუსას ხუმრობა. ხოჟი თელიზა ფული მეხუმრობა თუ საღამო. ხუმრობა არ არის ეს, ეს არის ნამდვილად გამოცდილი უკვე აპრობირებული. ორი წლის მოდელი. კი ბატონო, და საოცარი ადამიანები, ზურა კაფიანიცი, აზურას ისტორია 90-იან წლები, კი. ის ზბერკნიშკები რო გაუქმდა, ხო იცით, ეს რო დაეკარგა ხალხს ფული და ყველაფერი, ნუ შემნახველი ციგნაკი ზბერკასა, ხო არა, ესე ძე შემნახველი ციგნაკი ქართულად წერა. კი, კი, და აუ რამდენი მქონდა იცი მე და რამდენი როგორ თავი დაკარგა. აა ყველას მქონდა ოჯახებს ნაგროვები. მე გავიბადე თუ არა მამამა ეგრევე გახსნა ჩემი ისა ციგნაკი და კი, აი მე ზუსტად ხელფასი და რაღაცა და იმდენად ახალგაზრდებიყვნენ არ უფიქრიათ მაგას, რომ ბებია მიდგა და სად. ხო, და კარგად ეს ზღვაზე შორის აი ადრე ვინც გაიგო ადრე სანამ გაქრებოდა საერთოდ ეს მაყუთი ერთმანეთს უთხრეს და გამოიტანეს. ეს სიმსივრი არავინ არ არის. ასეთი ხალხი ძალიან თიძე ჩამოსათვლი იქნებოდა. და იმიტომ რომ ეს კარგ აგარაკს კი ვიყიდიდი, მაგრამ საერთოდ მაგანაც მაინც ვიყიდიდი არა. ისე ჰაირიდან შოულობდნენ მაშინ ფულს 90-იანებში. უცებ აი ამ აფიორით ძალიან უმრავლესობა ვინც ახლა მოკლედ მიხვდით რასაც ვიდახ. აბა, რა. ხო, და მოკედ აი ზურასაც ახლობელმა უთხრა, რომ ბიჭო რაღაც ახმები გავარდაო, რომ მე მგონიო ეს თანხები რაღაც პრობლემაო და თუ რამე გაქო ნაგროვები გამოიტანეო, გირჩევო. გავარდა ხა ზურა გამოიტანა. ხო, და მოიტანა სახში ზის და რაღაცა ტყვილი მგონია მე ეს. მოგიდა ისე ამ იმას რა შეაბრუნა. ხო, მე მიიტანე ბანკში საღამოს, კაცო. იქ ეხა კითხეს რომ რან რას გქონდათ? ნანა შემოგონდა. ანრა შემოგონდა. გადავითვალე. და მე რა თქმა უნდა დაკარგე. რა თქმა უნდა მე რა დაკარგე. ხო. კი, იყო ეს ამბავი. ისე მე მქონდა ბედნიერება. და მე ხო, ალბათ იძახდან ეტა დამეგდო სახში ეს რაღაცა. ხო, პატარა ვიყო სკოლის დამთავრების შემდეგ მუშაობდი ტელევიზიაში და ესე ერთ-ერთი გადაღებაზე ზურაც იყო და პურმალი გაიშევა ძალიან. მაგარი და მე თავის სახში შემოგვიპატიჟა ყველა სარდაფი ვითქონდა, მაგრამ ნივით. და ანუ ყვარდა სტუმრები. კი. და მაქსიმუმი საოცარი ადამიანი იყო. ხამის 2 საათი იყო და ყველა მეზობელი ჩამოვიდა ქვევიდან. გეაბრაიქნებოდა საოცარი ადამიანი. კი, კი ბატონო, და დამწილი და ესეთი. ხო, რუსა რო გვიცოცხლებს ამ მოგონებებს, ესე ძალიან კარგი ამბავი. და გენიალური რამას ჩიკვაც. და ყრუ აკულა ეს ის არის მეცახილია ვინმესი თუ ყრუ ზვიგენი უნდა გეკეთო. ხო, ზვიგენი, ნახა ზვიგენი. ხო, კარგი. მოკეთ მოფრინავენ ახა გასტროლიდან და ფრინავს რამაც. მე კიდე მოფრინავს ყრუს ვიგენი. ვიგენი, ხა? ყრუს ვიგენი. ხო და ა ვიგენი თუ დაფრინავს, ესე იგი ყრუ არის რა. არა, არა. სვანაირად არის. აბა როგორი? ვიგენი მოფრინავს, კაი. მე მე. ხორდაოს რო. არა, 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 არა. საინტერესო. საინტერესო. ხო და მოფრინავენ, ხა და რაღაცა ოკეანის თავზე რაღაცა დაემართე, კაცო, ამ თვითურნავს. ყევა დაიწყო. მე რაც სუდი შეგზნება. ეს ნახევარი მსახიობების წივილი კივილი აწყდა რაღაც არის და ნუ მართლა ამ გამცილებელმა რაც ქვია წვარდესა მოკლედ გამოაცხადა რომ რაღაცა არ ვიცი რანაირი პრობლემაა, უნდა დაგირიგოთ და ეს პასაცენი ისინი და მაშველი ჟილეტი. და ისე კაცო, შვისტოკები. რამაზი, ეხა რამაზისა რომ მოვიდა ამ საშტოენით, არ მინდა ესო, რაც მინდაო, კაცო, სადაუშვინაო. ესო იცით რა არისო? თუ ჩავარდით ამ ოკეანეში. ვინ დაუშვინაო? ზვიგენებს ეშინიაო თუ რაღაცა. ვაიმე. შენგენაც ვალევო. აქიდან თუ ჩამოვარდიო და. იქიდან ზვიგენი. ეს პასაცენი ის მშვენიერია, სადაუშვინაო მერე.
ხოდა მე კიდე თან ისეთი ბედი მაქვს ნაღდეთ კრუზუგენი შემხვდებდა შენი ჭირი მე ეძი შვისტოკი არა ისე კიდე ხო მაგრამ წარმოიდგინე რა თქმა უნდა არ გამოარჯვა ზოგადად შვისტოკი ხო ზოგადად მე ძალიან მიყვარს ფრენა თავად აი აეროპორტს რაც უკავშირდება ოღონდ მხოლოდ ღამის იმისი არ იყო საშმალო ხო თქვიო და ვეფხვი გაიქცევა ხო მე ღამი საათებში ხო აი დღე აი ღამი საათებში დღის საათებში აეროპორტს ვერ აღვიქვა ღამი საათებში თვითონ აი რო შევდივარ თვითონ აი თვითონ ტამოჟნის გავლის მომენტი თვითფრინავი ფრენანო ყველაფერი ძალიან მომწონს ოღონდ რაც ასაკი მემატება ხო ეხა უფრო რაღაცა რისკებს ვთვლი მithumetes თუ ბავშვთან ერთად მიფნე ვაიდა რამე რო იყოს ვაიდა რამე რო იყოს ხო მაგრამ მე ამას ყველაფერს ასე ვთქვა ამ ცუდაზრებს ჩავკეცავ ეს ერთი საყვირია წე ჩაიგდე ხოლმე აგერ მაგალითი ხო ეხა წარმოიდგინე ხო ნუ ხო ესეა კი ბატონო ბორტგამცილებელი გამოდის წესებს გიხსნის მაგრამ უბრალოდ აი რა წარმოიდგინე ხოლმე ღმერთმა დაიფაროს რამე რო იყოს ეხა მე რო ამჟილეს ჩავიცვამ მე აქედა რო გადავხტები მე რამაზის არ იყოს ოკეანეში რო ჩავხტები და მე კიდე რო სტენას დავიცვამ აი როგორი მობილიზებული უნდა იყო ხო წარმოგიდგენთ მე ისტორიას მოგიყვი მოფრინავთ თბილისში და მოკლედ რაღაცა ეს თვითმფრინავი არ ჯდება აჰა ანუ წრეს ურტყავს აეროპორტს ერთხელ წრეს ურტყავს მეორეჯერ და ნუ ხალხი ეხლა რაღაცნაირად მიყვნენ რომ რაღაცა ანუ არი ხსნება შოსე ანუ ის ბორბალი რა რითაც მოგახნა უკან ხო ის იყო ის პერიოდია, როდესაც თვითმფრინავის ყოველთვის უსაფრთხოების უშროების სამსუნთა და თანამშრომელი ის თავისი ადგილი რომ გორი გაგლეჯილი თვალია ზის ისა და გაიხედა და ეს რო ორტო თუ კიდე არ გაიხსნაო და გააგზელა ძილით და არ გაიხსნაო ესე იგი მიუხვდით რომ შოსი არის ნუ გაიხსნა რა თქმა უნდა აი ეს რეაქცია იყო მაგრამ კიდე არ გაიხსნაო და გააგზელა ძილი ხო და აი ხა გამბახზე და კიდე ესე და მოყვე მოკლედ ისრაელიდან მოფრინავთ და მე ჩემი მეუღლე ბავშვი სამკურნალოდ ყავდა წაყვანილი მოფრინავთ და მოკლედ რო ამოვდიოდით ხო თვითფრინავში რო შევდიოდით რაღაცნაირად ის პილოტის კარები ღია იყო და ნუ დავაფიქსირეთ რა ვინც იყო ეს პილოტი მაგრამ ნუ არის პილოტი არის მეორე პილოტი და არის ავტოპილოტი ხო კარგი და ეხა ჩემს მეუღლეს ზოგადად ძალიან ეშინია ფრენი სხვა არის პანიკური შიში მაგრამ ნუ აი ბავშვის საჭიროებიდან გამომდინარე გადალახა ეს მომენტი პირველად რო გავფრინდი სხვა გზა არ იყო მაგრამ ნუ რა ჭირდა იქ ეხა თუ ამას ვეღარ მოყვები მაგრამ თან ძალიან იკავებს თავს ყოველთვის იმიტომ რომ ნუ უხერხულია რა და ხავს რა ოღონ ნუ ძალიან არასწორი გადაწყვეტილება ნასვამი არის ხოლმე ცოტა ანუ კონიაკი ან სპირტი იქიდან გამომდინარე ცოტა ვითომ გაითიშოს თავი ამ დროს კი არითიშები უფრო პანიკდები რა და ეგ არ არის გამოსავალი რა თქმა უნდა ეს ყველაზე ცუდი გამოსავალია და დავსხედით და ნუ ოფს გაფრინდა ეხა მიფრინდა სვისფრინავი და ეს ხა იმდენად უკვე პანიკაშია, ოღონდ არ იმჩნევს ხა ამას, რა თქმა უნდა, მაგრამ ეწება ხა ეს თავისი ამბები და უწებ არ ვიცი რა. გამოდის ერთი პილოტი გამოვიდა და რაღაც გამოვიდა და რაღაცა და ეს ჩემი მეუღლე ეს დავიწყა რომ იქ მეორე პილოტიც არის, არის ავტოპილოტი და ჩათვალა რომ თვითფრინავი. ნუ დაანება. ყველა ზმა მეორე პილოტი სხვა გამოვიდა. მაგრამ იქ დავიწყა საერთოდ რა ის თავისი უხერხულობის შენ ისეთი პანიკა იყო რომ სამშვიდებდა ეს პილოტი რომ არა ყველაფერი რიგზე იქ მეორეც არის და ავტოპილოტიც ანუ იმიტომ მომწევი რომ არის ეს სასაცილოა მაგრამ კი ეპოქა ესეთია. ეს ჩვენთვის არის კომიკურად გამოიყურება მაგრამ თურმე თვითონ ადამიანებს რომლებსაც ეს აქვს რაღაც გარკვეული შიში შინელ ხო რაღაცა მე ვიცი ბევრ ადამიანს რომელიც არ დაფრინავს ანუ დადია მატარებელი ანუ აი ცოცხალი თავით არავა თვითმინავში აი შეიძლება ხა თუ ხელბურკილი დაადე და ძალით აიყონე აი ჩვენ შემთხვევაში ბავშვის მდგომარეობიდან გამოდინარე გამოვალი რომ არა ნუ ეს საშინელი გიორგი სამ კატეგორიის არის ალბათ რომ თურმე გული გაუსწრეს ადამიანს რა კი თავისუფლად ისე 90-იანი წლებია და ამჯერად კიდე ერთ-ერთ ფრენაზე გამოვიდა ისევ რა მეტიალური ამინდია ო შენია ვინქოა ისიო დავეშვებით და იქიდან რა ამიცა შენიალური ამინდი მუზარ ჯუღელი გამო ნამდვილი საკალბურთო ამინდია ამგელია და ნელია ფოტკის ასაღლეში ბათუმი კადები ხართ
სოხუმი, ბათუმი და ფოთუმი. ფოთუმი თბილისი. არა, ნაღდი ამბავი ეს მართლა. კიდე ხო იცი ძალიან როცხელოდა ეს როდინდელი ამბავი. არა, თუ ნუგზარი იყო. ნუგზარი იყო, ნუგზარი. მოყევი და გეტყვი, იმიტომ რომ ერთი ტაში რო ხო ხოდა ფეხები ხო რო იგრილებდა. აა, ხო. კი. სხვა შეიძლება რავი შენ ხო მოსტრები საოცარი ადამიანი იყო თბილი. ყოველ ნუგზარი ჯოკი და ყოველთვის აი პირველად რო გამოვიდით ეთერში და და ანუ მოვიდა და რაღაცნაირად ხარდაჭერა გამოხატა თავისი რა და ყოველთვის ისეთი თბილი ადამიანი იყო და ძალიან ისეთი თავაზიანი და ძალიან საოცარი ადამიანი. პოტე მახარაძეს და რა მიხარ. ყველა, ყველა კარგი და მოკლედ ესე იგი. ისე 90-იანები და რა, ისე რა. 90-იანები და რა. და მოკლედ აკა შემნახველი სალაროს არა არა გაჭირვების პერიოდი არა მარტო თბილისში იყო რომ რუსეთშიც საკმაოდ ისეთი და იქაც გასტროლი ქონდა და აი ნახევრად ჩივრები მოდიან რა არაფერი საგზალი ერთი პური აქვს ყველას რა ხო და რამაზი ხა ტინზის და ნუ ესენიც უკან ხა ყველა ხო ესე რიგით და ლოღნიან ახლა ჭამენ მარტო ამცარიე პურს რა ესე უბოლი ბავშვები თელ თეატრი კაცო ხო და რამაზი მე ხა და წინდან რამაზი გაიძახის ახლა ეხა ქათამსრო ამ იმას მოვატეხა ბარკალს და ოჰ აი ამ ტყემალში რო ჩავაცო ხო ხო წარმოგიდგენია ახლა და აა ეს ხაჭაპურიც აგებრიელად გამოიყურდა ეს მთელი ხალხი გაგიჟებულები რო სათხედავს ამ ხაჭაპურს იმას საიდან აქვს ამ ხელას უფრაო იქ ხო ახმოვანებს ამ მაგრამ პურჭამზე ხა ამათ მაგრამ რაღაცა ფიქრობენ რომ თეატრზე მარტო кейფობს მარტო кейფობს მთელი სასტავი ესენა რო წარმოვიდგინოთ რა სკამის უკნიდან და რაღაცა უყურებენ ხა და გადაიხედეს და რას ხედავენ რამაზი ზისეს და ჭამს ცარიე პურს უბრალოდ მაგრამ ახლო ხო ისე რა. მაგრამ ყველას ნერწყვები. გასაშნელი პერიოდი იყო. პურის კატლეტებსაც რო აკეთებდნენ, ისეთი სიტუაცია იყო. აუ, ეხა სხვა, არა, არა, სხვა არაფერი არ იყო რაღაცა და კატლეტი რო დაგვიწყო, ო, იყო ეს პერიოდი. გრეჩის განაც აკეთებდნენ, კატლეტები იყო სკოლაში. სკოლაში კი. კი, აი ეგონა მეთქვა, ხო? მე რომელიღაცა სასადილოში აკეთებდნენ. მსგავს კატლეტ ჯერ კიდევ ეს საბჭოთა კავშირის დროინდელი მზარეულები შემოჩნდნენ ეთყობა იქა. აა სოფლის მეურნეობის სამინისტროში იყო სასადილოში და იქ სპეციალურად შევდიოდით ხოლმე რომ აი ეს კატლეტი ძველი კატლეტი ბევრი პური რო იყო და ცოტა ხორცი რა. ციცი ბურას კატლეტი ჩვეულებრივად სამარხოა და ძალიან მეგრელია მინდა სოიოს კატლეტებიც არის ვისაც უყვარს ახლა. ეხაც აკეთებენ ნამდვილად. კი. კი ბატონო, მოკლედ ასე უკეიფია რამას, ხო? ხაბა. და ზია კეიფა მთელისა. და ნიკო ჩაფიძე და პაციენტი. პაციენტი და მე სასწაული ამბავგაც. მოკეთ მამაშვილი მივიდნენ ახლა და ნუ ანალიზებით და რაღაცა სერიოზული პრობლემა ქონდა ამ შვილს და ნუ мама მოყვებოდა რა. ნუ ერთი კვირის მკურნალობის შემდეგ ნუ რაღაცა დრო გავიდაო და მაინტერესებსო ანალიზის განმეორებითი ისო და თუ არ შეწუხდებითო იქნებ განმეორებით გავაკეთოთ სისხლი რაღაცები ხო იცით როგორც არის რა საერთო და რაღაც ამბები და მესამე დღეს მოუტანეს ახლა ეს პასუხები და აი როგორც ადა დედამიწა რო განსხვავდება ხო იცი ჯგუფის კაცო განსხვავებული წარმოიდგინე ამ შეცდომა პირველ ჯერზე იყო თუ მეორე ჯერზე უყურეს ახლა სახელდაგვარი ამ ბიჭისაა კაცო ამ მამამისა ეკითხება რომ ესო ანუ რა ანალიზიაო რა მოიტანეთ რა ვიცი შენ გენაცვალეო ჩემი შვილიო სამსახურში გამოიძახესო და მე ავიღე იმის მაგიროს ანალიზი ეს რაღაცა ანეკდოტებით არის. აი, ასეთი შემთხვევაც ქონდა. ხო, რაღაცა უცნაური. არა, იმ მამამ შეიძლება ჩათვალა, რომ ჩემი შვილი ადგენარი იმის შეიძლება იქნება ის ლაბორატორიაში. რა ვიცი, აი რა გიწყდა და ესეთი კომედია დაემართა მოკლედ. ნა არ არის გამურიცხული მართლა. აი და ჩვენი უსაყვარლესი იპოლიტე ხვიჩია და განაწყენებული მეუღლე. აწყენინა მეუღლეს? ხო. უი რამდენჯერ?
დანამდეჯერ. ხო, აი პოლიტიკა. ფეის გადაყოლილები რა. ხო, ხო, ხო. ხავს მეუღლე, როგორ გაუბრა. აი, ეხა მოგიყვები გენაცი. აბა როგორ. ჯო, იპოლიტიკი ძალიან საყვარელი მსახიობია. აი, ის უაშები არ მომწონს და რა ვქნა. აი, რატო მატარებდნენ ეგეთ უაშებს? ზამსკი კაპრიზი. ხო, ხო, აი, ეხა მიშარა. მოდაში. რავი, ეხა გიტლერს ბაძავდით ხო? არა, ხო, არა, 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 ზოგადად ეგ. ეგეთი იყო. ყველა დროს თავის მოდა აქვს რა. არა, მართლა გიტლერს ქონდა მამა. არა, არა, არა. თბილისში ბევრს ქონდა. თბილისში ძალიან ბევრს ქონდა. ვასილი პავლოვი ჟავნაძესაც ქონდა ეგეთი. ხო და აი რა ვიცი, როგორ დავაკავე. აი, ნებით ამ პოლიტიკოსებს თავი ერთი რა შენჭირი. ხო. არა, უაშებზე ლაპარაკობ. ხო. არა, არა და იპოლიტე უაშის გარეშე. სხვაზე შორის მეც მაინტერესებდა ეგა ყოველთვის. აი ეგეთი ის რატო ქონდათ. მოდაში იყო. ჩარლი ჩარლი ჩაპლინსაც ხო. კი, კი, ბატონო, კი. ხო და მოდა იყო. რამდენჯერ გავიმეო. მოხევი. ხო და იპოლიტე ხუჩია და აი განწყენებული მეუღლე და მოკეთ რაღაცა მიაყოლა რა кейფი ჩარაფი რა იპოლიტემ და მოდის ღამის 2 საათზე გენაცვალე, ღამის 4 საათზე. კარი, კარი, ესე. ნუ ამოვიდა მეუღლეს. კარი, კარი. ხო, ესა შვაღამეს და რაღაცა და საიდან მოდიხარო ხო, საიდანო? უკვე რაღაცა სხვა ეჭვები აქვს რა. თეატრიო, აიო, მოვჭიტო რეპეტიციაზე, მერე ვიქეიფეთო. ამ ერთი მსახიობზე იმასაც წავედით და იქო. არაო, ამჯერაო. ნუ ეხა უკვე მეორე წვილი მოიგონა. რაღაცა, რადგან სიმართლეს არ ჯერაო, მაშინ ახლა რაღაცა. ხო. არც მაგისი ამჯერაო. ვაიდე და машина шенгенაცვალე ვახა დამაძინე დილისთვის კი მოვიფიქრებ რამეს მესამეს რა და აი ესე მოკლედ ესა საავადოთ მე აღარ იქნებ და ერთი კვირა შეკითხა მაგრამ მაგნიტური დღეები თქვენზე არ მოქმედებენ ძალიან მოქმედებს კი რა მეძინება კი ბატონო ეს მართლაც მაგნიტური კვირა ისე მეძინება რომ უნდა გადავიაროთ მაგნიტური. კი, უნდა გადავიაროთ, გადავიაროთ და ჩვენ რადიოსმენელს მადლობა უთხრათ ჩვენთან ერთად თანადგომისთვის 10 საათიდან 5 საათამდე ჩვენ ეთერში ვიყავით როგორც ყოველთვის ყოველ შაბათს გადის გადაცემა ძველი რადიო ნინოსთან და მიშესთან ერთად და მას როგორც ნინო იძახის ხოლმეს სასწრაფო სამართლიან და აგურგინებს რუსა. დიდი მადლობა რუსა, დიდი მადლობა. ბერგი თქვენ ძალიან დიდი მადლობა. თამუნა და თამუნას მინდოთ ხო კიდე რა დღეს დემის რუსოს დაბადების ერთი კიდე ცნობილი სიმღერა სუვენირი გაუშვა თუ მეორე ნა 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 აი ესე ისი რომელი სუვენირის შემდგომი რა რომელიც შენ სულ გაუშვა და დავასრულე შაბათი კვირა და მომავალ შაბათს გაუშვა და დავასრულე